მოსახლეობისათვის ნარჩენების სეპარირება სავალდებულო გახდება, ამბობს პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბიტაძე ფორბს კვირასთან. ბიტაძის თქმით, შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებების დამტკიცებას პარლამენტი მომდევნო წელს აპირებს, თუმცა მისივე განმარტებით ეს ვალდებულება მთლიანად საქართველოს მოსახლეობაზე ეტაპობრივად გავრცელდება. კომიტეტის თავმჯდომარის თქმითვე, ნარჩენების შესახებ კოდექსი წლების წინ არის მიღებული, რომელიც მსგავსი ვალდებულების შემოღებასაც ითვალისწინებს, თუმცა საკანონმდებლო დონეზე ამას დაზუსტება ესაჭიროება. Misi განცხადებით, სანამ ნარჩენების სეპარაცია სავალდებულო გახდება, მანამდე სახელმწიფომ შესაბამისი ინფრასტრუქტურა უნდა მოაწყოს, რაც თბილისში უკვე დაწყებულია, მაგალითად ჭავჭავაძის გამზირზე თბილისის მერია მოაწყო მიწისქვეშა ნაგვის ურნები, რომელიც მოგვიანებით ამოქმედება. Წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, მუნიციპალიტეტს აქვს ან თავისი კონკრეტული წინადადებები, რომლებიც აუცილებლად უნდა იქნეს ასახული კანონმდებარე აქტში, და აქ მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მუნიციპალიტეტს დამატებით არ უნდა უწევდეს სეპარირებისთვის და რეციკლირებისთვის ხარჯების გაწევა, როდესაც არის იმის საშუალება, რომ ჩვენ უზრუნყოთ, ასე ვთქვათ, სადეპოზიტო და სეპარირების ისეთი სისტემის შექმნა, სადაც ნარჩენების სეპარირება მოხდება ადგილზე. აქ მთავარი კომპონენტი არის ნარჩენების სეპარირება ადგილზე კი ნიშნავს სახლში. Ანუ მთავარია შეიქმნას სწორი მექანიზმი იმისთვის, რომ ნარჩენი როგორც პროდუქტი ჩვენ მივიღოთ და ამის მიღება შესაძლებელია მხოლოდ იმ გზით, როდესაც მოსახლეობა დაიწყებს სახლში სეპარირებას. სხვა შემთხვევაში და თუ არ იქნა ეს სისტემა სრულფასოვნად შემუშავებული და ეფექტიანად აღსრულებული, დაგრჩება სიტუაცია, როდესაც იქნება ეგრეთ წოდებული პიაროები, რაც უნდა იყოს ბუნებრივია, და პიაროები კომპანიებისგან შეაგროვებენ ნარჩენებს, ხოლო მოსახლეობა, რომელიც საყოფაცხოვრო ნარჩენების 80%-იანი წარმომქმნელია, ისევ ყველაფერს განათავსებს ერთიან ურნაში, შესაბამისად ოლიგონი ნარჩენების, ასე ვთქვათ, ნაგამზიდი მანქანების სიარული ქალაქში და ასე ვთქვათ, დღეში რამოდენიმეჯერ დაცლა ნაგვის ურნების და პროდუქტის დაკარგვა, ნარჩენის პროდუქტის დაკარგვა კვლავ იმ რეჟიში გავრცელდება. შესაბამისად ამ წუთას ჩვენთან ერთად მუშაობენ სოფლისა და გარემოს დაცვის სამინისტრო, ასევე ჩვენი გერმანელი ექსპერტები, რომელთან ერთადაც ჩვენ ძალიან მალე შევიმუშავებთ, წარმოადგენთ უფრო სწორედ იმ სქემას, რომელიც ნარჩენების სეპარირების თანამედროვე მოდელს